და დადგა დღე, როდესაც მივდივართ მალდივებზე. ეს ნანატრი დღეც მოვიდა, ხო და გიბრუნდებით უმაგრესი YouTube-ის ვლოგით. აუცილებლად გამოგვიწერეთ და გვიყურეთ. ნახეთ მელანია როგორი ჩაფიქრებულია, სად მივდივარო ნეტაო? მალდივებზე მიფრინავდე. გვაცილებენ დედაჩემი, ჩემი პატარა ძმა და ოლღიტო, ჩემი დაიკო. ხო და გამოყვევით. დე, გიხარია ვუთქუნა? ერთი სული აქვს, როდის წავა? ნახეთ რა სახე აქვს. ბადაო, რა სიტყვი, როგორია, როდესაც მალდივებზე გვაცილებ? ძალიან მაგარი. ხალხმა რა უნდა ქნას? გამოიწეროს ლალის და გიოს არხი. კი ბატონო. დაგვასაბსკრაიბერეთ ხალხო რა, ძალიან მაგარ კონტენტებს დავიწყებთ რა. გვიყვარხართ. აჰა, ჩვენი დას თმები თითრია, არ უშვებს. აა, მე რა მოდე? ნატრები დეიდა. აბა კარგად იყავით. მუა. მიყვარხართ ყველანი ძალიან. თქვენიც. იაკუნები მიყვარხართ ძალიან. აბა წავედი, დედა მოდი გაკოცო, მეც აქა ვარ. მიყვარხართ ძალიან. აი მე დამირეკეთ როგორც კი შეხვდავთ, რო კი, კი. წავედით, წავედით ახლა გაგვიშვით. ნახეთ ბავშვი საიდან მიყავს. გაზვერი გიო, მეც მოგყვები. მე და გიო ყოველთვის განსხვავებულ რიგში ვდგებით ხოლმე. ერთ-ერთი ხო მაინც უფრო ადრე მივა. ის როგორ თამაშობს თავისთვის? რა ქალია? რა თქვი? ვაი მე ეს მიკეთია, მოიცა გოგო ეხლა ყველაფერი ვიხუმრე რა ქალია? რა მხრივ რა კაი გაგების ქალია და რა არის ეს? და დუბაიში საერთოდ რა იქნება ალბათ? რას ფიქრობთ ჰა? თან შეხედეთ არავინ არ აგვატარა საერთოდ. მოგვიწევს ბოლოები ავიდეთ. არა უშავს. მალდივებზე მივდივართ. უი. საით ვართ აბა? აა, კიდე. რა მარშრუტით მივდივართ? აა, დედა, გოგო. მეთქი. გოგო, დედა ეს. ნახე, ნახე, იქ დავიხედოთ. რა ხდება იქ? შეიძლება აქ. მოკლედ, მალე დუბაიდან დაგიბრუნდებით და მანამდე არ დაგავიწყდეთ ჩვენი გამოწერა. ხო დედა? თორე ატიგა მელანია. ცოლს უმზადებს ნუდლს, რადგან პატარა მე მყავს, თვითონ უნდა მაჭამოს. მიყვარხარ. აბა მაჩვენე ერთი, შემახედე რა ნუდლზია. რა პატარა. რა არის ეგ? ამას უყურებთ რა საყვარლად წევს. და დედა მეითმევს ნუდლს. გაიღვიძა, გაიღვიძა ჩვენმა ბუჩქუნამ. რა დედა, გამოიძინე კარგად გოგო, ა? აჰ, მიუჯდა ეგრევე ტელევიზორს. გათიშე გიო, ეგ არ აყურებინო ამას. ამას შეხედეთ რამხელა თვითმფრინავია. ორსართულიანი ხალხნო. კი ნახავთ მსგავსი ორსართულიანი თვითმფრინავი? რაო დედას ბურთულა? ა? ჩამოხვედი დუბაიში, კარგია? ვაიმე როგორ ცხელა ხალხნო. ცუდად ვართ, ესე ცხელა დუბაიში. ო, აი ბავშვი დაიღალა, დაიღალა. დუბაი, აი საუნა რა. ჩამოვედით დუბაიში, ჩვენი პატარა ისევ წიკვირებს და კივის. ძალიან ცხელა, ცუდად ვართ. თვითონ აეროპორტშიც კი ცხელა უკვე საშინელი და ხუთული სიცხეა ხალხნო. მართლა მართლა უბედურებაა რა. აქ როგორც მთვავენ, საერთოდ ჟანგბადი აქვთ. ჩვენი ეტლი შემთხვევით მიაბეს ჩვენს ბარგს და გაგზავნეს მალეში და ნახეთ დუბაიში რა მაგარი რაღაცა, ანუ ეტლები არის უფასოდ ბავშვებისთვის. ნახეთ როგორ მოუხდა, გაოგნებულია, სადაო ჩემი ეტლიო? 50 კაცზე ქორწვის რო გააკეთებ, დაედევა სულ ყველა აქ. ანუ ნახეთ რამხელა ლიფტია ხალხნო. ანუ ძალიან დიდი ლიფტია. ახლა ვიდეოში ვერ შეამჩნევთ ეგრე, მაგრამ ძალიან დიდი ლიფტია, უზარმაზარია. და ეს ბუჩქუნა?. აი რამხელა ლიფტებია. დავაგემოვნოთ 40 დოლარიანი სენდვიჩი. ამათ მართლა რა ამბავია რა არის? რა ქაღორებულები არიან. როგორია? კაი, რეალურად შეაფასე ხა როგორია? მემრიელია რა. მოკლედ ხალხნო ისე ქვშია, შეხედეთ. იმდენი რაღაცა ვიღეთ. 126 დოლარი რა 126 დოლარი გადავიხადე ოთხ სენდვიჩში. ერთი კოლა და ერთი წყალი. ახლა მე გავსინჯავ 35 დოლარიან კრუასანს. ნახოთ რა არის. სამწუხაროდ უდიდესი იმედგაცრუება. წინა უფრო მომეწონა. ეს არ მომეწონა. ანუ აღარ გადაიხდიდი ხო 35 დოლარს მაგაში. პატარა, პატარა რა არის ეს? გიო არის ყველაზე ზარმაცი. შეგვეძლო ძალიან სწრაფად წავსულიყავით ჩვეულებრივ და დამაყენა აი ამ რაღაც ესკალატორზე, რომელიც ძალიან ნელა მიდის. რაც მინდოდა ეს? რა ლამაზი ხარ დე? მენ არის ჩემი პატარა ბუჩქუნა გოგო? ელოდები ფრენას დე? ა? ერთი სული გაქვს როდის გაფრინდები დედა? პატარა ბისკვიტი. როგორაა შებუდული? ჩამოვედით მალდივებზე. ახლა ვართ მალეში და ისეთი ლამაზია აქაურობა, ვერ აგიღწერთ ხალხნო. და ჯერ სად ვართ? მივიდეთ ჩვენ სასტუმროში. თან რა ქალები დადიან რომ გაიხედო. აი ნახეთ. ყველაფერი ისეთ ლამაზ ფერებშია, ვერც კი წარმოიდგენთ. ამას შეხედეთ რა ლამაზია. აუ. მივდივართ ახლა ჩვენს ნავზე, უნდა გადაგვიყვანონ სასტუმრომდე. ჩვენ პატარას ერთი სული აქვს, როდის მივა? ერთამს პატარა გამომართვები. ჩვენი ბუთქუნა პირველი შედის. ვაიმე რა კვეწაწინა. აჰა, ტანკი გიოც ჩავიდა და ჩატივტივდა. ოკეანეში. ახლა მე ჩავალ. ალიკო გელოდები ჩვენც. ვაიმე ნახეთ ნავი როგორ ქანაობს აქეთ იქ ძლივს დავდივართ. ჩაგვაცმევენ ახლა ჟილეტებს ჩვენივე უსაფრთხოებისთვის, რადგან 20 წუთის სავალი გზაა ჩვენს სასტუმრომდე და მაინც დავიზღვიოთ თავი. ჩვენს პატარას არ უნდა ჟილეტი? აა, ვაიმე. ჩემ ბაიას არ უნდა ჟილეტი? აი, ვაიმე გული მისკდება. აჰა, ჩვენს პატარა ბუთქუნასაც მოუტანეს ყველაზე პატარა ჟილეტი მსოფლიოში. ვაუ! აუ, სად მივდივარ? ანუ მე კიდე ვიძახდი, რომ ესენი მომიხსენით მეთქი და თურმე რა ხდება აქ? რამხელა, ო, ვაიმე! ვაიმე, ჩემი ვაიმე, ხალხო. ძალიან მაგარია. კუნძულამდე თუ მივედი მე იქიდან წამოსვლელი აღარა ვარ. ანუ გვერდით გადახარეს ნავი და გიო როგორ აკავებს ნავს ფეხებით. შეხედეთ, რა ლამაზია აქაურობა. ნახეთ რა სილამაზეა. მოკლედ მოვედით ახლა რესეპშენში. ანუ შეხედეთ. ხედი ნახეთ ხალხნო, გჯერათ. გჯერათ, სად ხართ? ეს არის სამოთხე. აი, ასეთი ვაშლის წვენიც მოგვართვეს, გასინჯეთო? აბა გასინჯეთ მათი ვაშლის წვენიც. ვაიმე რა გემრიელია. შენ კიდე რა ლამაზი ხარ, იცი? მალდივებს მოვუხდი, ხო? აი ასე გამოიყურება წინა ხედი ჩვენი ოთახიდან და ახლა დაგათვალიერებინებთ თვითონ ოთახს. გამარჯობა. ჩვენი მეუღლე და შვილი. აი ეს არის აბაზანა, რომელიც ძალიან ლამაზია. და ოთახი. ნახეთ რა სილამაზეა. და მთავარი ხედი იშლება ჩვენი აივნიდან. ნახეთ. ძალიან ლამაზია ხალხნო აქაურობა, ძალიან, ანუ სამოთხეში მგონია თავი. არარეალურს გავს ყველაფერი, არარეალურს. ოჰ, მამაშვილი უკვე წამოწვნენ. რა პატარა! მეც მინდა. და ყოველთვის მტოვებენ ესე. მოკლედ, ახლა წავედით, ცოტას დავისვენებთ და ძალიან მალე დაგიბრუნდებით. მოკლედ, სამეულს გვეძინა დაახლოებით 2 საათი. ვეღარ გადავიღეთ, მოწესრიგდით უცებ და გამოვედით. მე გამოვიყურები ესე და ჩვენი გიო ასე, პატარა მელანიასაც თეთრი კაბა აცვია გაჩვენებთ. ახლა მივდივართ რომ დავაგემოვნოთ აზიური კერძები. და გამომყევრით გაჩვენებთ. ნახეთ რა სილამაზეა. ველოდებით ჩვენს ზღვის პროდუქტებს. ერთი სული გვაქვს როდის მოვა და უნდა მოვიდეს წესით ძალიან ბევრი. Good? Yeah, it is. Thank you. ვაიმე, ამ ზღვის პროდუქტებს შეხედეთ. Look, tights up, build up all your ticks up. Whether slow wine or calypso, let's just relax up. I've seen it take much to impress. But sure enough, your blowing makes you something not from all the rest. როგორია? I could be in love, but I just don't know. I don't know. Baby, one thing is certain. Whatever you do is working. But girl, don't matter in your ნამომობა მეთქარი, აბა. აჰა, სტუმარი გვყავს სუფრაზე, გაიღვიძა. გაურკვევლობაშია. საერთოდ არ მოველოდით, მაგრამ ბოლომდე ვერ შევჭამეთ. ბევრი იყო ჩვენთვის. აი, უგემრიელესი იყო ხალხნო, მართლა ამდენი ზღვის პროდუქტი ერთდროულად პირველად გავსინჯეთ და მართლა ძალიან კარგი იყო. მაგრამ ჩვენ და გასაოცრად მე და გიო ვერ მოვერიეთ. დავტოვეთ. დაგვაგდო ორი რა, ეგრევე რა. ხო, მოკლედ ახლა მივდივართ სახლში. რომ ლალი გიო გამოვიწეროთ. სახლშია კოტეჯში და პატარა რაღაცა დავისვენებთ, ნივთებს ავიღებთ და გამოვალთ გარეთ ისე და ვიდეოებს გადავიღებთ უკვე TikTok-ისთვის. ამოვადექით სანაყინეს და მოდი ავიღოთ ნაყინები. გიომ ზღვის პროდუქტებს ნაყინები უნდა დავაყოლოთ და რა ვიცი. დავაყოლოთ. Hello. ავიღეთ ნაყინებიც, მე ავიღე მანგო, გიომ აიღო შოკოლადის. აუ რა ლამაზია. So good. ყველაფერი ძალიან ლამაზია ხალხო. Very good. გაგვიმარჯოს. სანამ ოთახში ავიდოდით, შემოვედით სანაპიროზე. ეს კაცი რას თხრის, როგორც დღემდე ვერ გავიგე. რაღაცას თხრის, ხო? ზუსტად 15 წუთია თხრის, ნეტო რას აკეთებს? ძალიან ლამაზია აქაურობა. და ლუდიც ძალიან უხდება აქაურობას. გავიღვიძეთ, ჩაგვეძინა გუშინ ღამე ისეთი დაღლილები ვიყავით და იმდენად ჩაგვეძინა, რომ საუზმეც გამოვტოვეთ, მაგრამ არა უშავს. ახლა მივდივართ ოკეანეზე, უნდა გავცუროთ. ჩვენი მელანია ნახეთ რა საყვარლად გამოიყურება. ახლა მეც ჩავიცვამ, გიოც მოვწესრიგდებით და გავალთ და დაგინახებით უკვე ოკეანედან. მოვწესრიგდით და მივდივართ ახლა. გოგო! რა? და დღეს ვინ არისო იუბილარიო? ქალბატონი ლალი. აუ, იუბილარს ეს არ უნდა ექცეოდე. გაიწიე საერთოდ გილოცავ, გილოცავ, ნუ მე ჩხუბები ან YouTube-ს ვიდეოში კიდე შენი ჭირიმე. მოკლედ წავედით ახლა და გამოყვევით. ამ კიდეს პირს ახოცები მე. არა უშავს. აი ესეთი გზის გავლა გვიწევს ოკეანემდე. ძალიან ლამაზია მოკლედ. ანუ ეგრევეც არის ოკეანე, მაგრამ ჩვენ მივდივართ ცოტა სხვა ადგილას, უფრო ლამაზ ადგილას და გაჩვენებთ ისეთი ლამაზია იქაურობა. ესენი ნახეთ. იბაჯბაჯებენ. აი ესეც ჩვენი სანაპირო. ნახეთ როგორი ლამაზია. ეს გიო არის, რომელიც ტივტივებს. და ნაპირის იქით ვერ გადის, ვერ სად, იმიტომ რომ ეშინია. აუ, ძალიან მაგარია აქაურობა, აი ძალიან. ისვენებ პატარა ბუთქუნა ქალბატონო, ჰა? როგორ მოგწონთ? საყვარელია. საყვარელი. ნებიერობს თავისთვის გოგო. აი ესე დაცურავს ქალბატონი. აი ესეთ ადგილას არის. ნახე რა ლამაზი ადგილი. ბუთქუნა აღარ გვაცდის, უნდა წავიდეთ ახლა ოთახში, გამოვიცვალოთ და ვჭამოთ. ძალიან მშია. ასე რომ ჩვენი რა? ტურის სპონსორია სულთანჩიკი. გასინჯეთ სულთანჩიკი, უკვე მრიელესია. ჩავიცვლით, მოვემზადეთ და ახლა მივდივართ, რომ სადმე დავსხდეთ და რაიმე ვჭამოთ. ჩვენი პატარა წუწუნებს ეძინებოდა და კარგად ვერ დაიძინა. წავიდეთ ახლა და ვჭამოთ. აბა. პიცა მინდა მე. ზღვის პროდუქტები გუშინ ვჭამეთ და დღეს პიცა მინდა. აი, მოვიდა ჩვენი პიცაც და ქათმით ტაკოებიც. სუქანა მელანია გაოგნებულია. Thank you very much. ახლა დავაგემოვნოთ და ვნახოთ როგორია. ახლა მე დავაგემოვნებ ქათმის ტაკოს. ვნახოთ როგორია. აუ, ძალიან კაია. ძალიან გემრიელია და სიმჟავეს აქვს, მჟავე კეტრიც აქვს. დავპურდით. აუ, ძალიან გემრიელი იყო ყველაფერი მართლა. ახლა გამოვიცვლით და ისევ წავალთ ოკეანის ნაპირზე. ჩვენმა პატარამ დაიძინა გემრიელად ძინავს ახლა. იმედი მაქვს კარგად გამოიძინებს და ცოტა ხანი არც გაიღვიძებს, მინიმუმ 1 საათი მაინც. რომ ჩვენ შევძლოთ ცოტა გავცუროთ, გამოვცუროთ, გადავიღოთ ვიდეოები და ასე შემდეგ. არ დაგავიწყდეთ ჩვენი გამოწერა. საჭირო იყო ხო ერთ ჩაგესვა ვიდეოში. ძალიან კარგად ვერთობი და ძალიან კარგად მიდის ყველაფერი რა. ისე შეგიძლიათ დამირეკეთ ტელეფონზე რომ მიშველოთ. და ძალიან კაია მართლა აქაურობა, აი კარგად ვისვენებთ და რაც შეიძლება მალე დამირეკეთ რომ წამიყვანოთ აქედან. კარგით, მადლობა და შევხვდებით კიდევ. გიომ მე გამომიშვა ტელეფონი შემიერთეო. Sorry, this is one შეიძლება ერთი. One კრუგ. One round? Yeah. Okay. ერთმანეთს. მოიცა? არა უშავს. ეგ არაფერი. არ ვეტყვით გიოს. წავალ ახლა შევაერთებ და მერე გამოვალ. თან გამოვიცვლი. რა ლამაზია გო, ეს გოგო მოკლედ გამაგიჟებს რა. მოკლედ რა ლამაზი გოგო გვყავს რა. ძალიან ლამაზია აქაურობა. ახლა ცოტა ხანში, სადღაც 3 საათში წავალ და ჩემს დაბადების დღეს ავღნიშნავთ და დაგენახებით რა ლამაზი ვიქნები. აუ, ლალიუს, რა ლამაზი ხარ, ჰა? ნახე რა პრანჭიკელა გოგოა. აი ესე გამოვიყურები დაბადების დღისთვის. ძალიან ლამაზი ხარ. წამოდით ახლა და ჩავაქროთ ჩემი დაბადების დღის ტორტიც. ესეც ჩემი დაბადების დღის ყველაზე პატარა ტორტი და ჩავაქროთ ახლა თქვენთან ერთად მეორედ ჩავაქრობ. მადლობა დე. მოგვიდა ჩვენი ატრიებიც. ეს ხახ უნდა რა გაიყო. და ჩვენი კოქტეილებიც. ნახეთ რა ლამაზია. აბა გავსინჯოთ. რა დე? კარგია. უბრალოდ ჩემთვის ძალიან ტკბილი არის ეს ეხა. ყვითელცხარი არ არის, ძალიან ტკბილია, მაგრამ გემრიელია ძალიან. მოკლედ ასე დამთავრდა ჩვენი ორი დღის ვლოგი. აუცილებლად იქნება გაგრძელებაც. ასე რომ არ დაგავიწყდეთ ჩვენი გამოწერა. გამოგვიწერეთ აუცილებლად. აი მაგის მიხედვით გადავიღებთ მეორე ნაწილს, როგორ წამოვა თქვენგან მხარდაჭერა. კი ბატონო. ახლა წავედით, უნდა დავიძინოთ რომ დილით ისევ არ გამოვტოვოთ საუზმე და უფრო მეტი უნდა ვიცურაოთ აუზზე, ხო? აუზზე კი არა, ოკეანეში უფრო და ბევრი ვიდეოები უნდა დავრდოთ. კარგი. დროებით. გვიყვარხართ ყველანი ძალიან. გამარჯობა გოგო, მალდიველი ხარ? მოკლედ, აი ასე გემშვიდობებით. გვიყვარხართ ძალიან. მომავალ ვიდეომდე. დროებით.